თებერვალს საქართველოს უნივერსიტეტში საერთაშორისო კომპანია BIM Unify-სა და ხელოვნებისა და ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლის არქიტექტურის დეპარტამენტს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. BIM Unify ეს არის წამყვანი გლობალური BIM საკონსულტაციო კომპანია, რომელიც უზრუნველყოფს ინოვაციურ Building Information Management მომსახურებას ევროპის, ცენტრალური აზიისა და ამერიკის შეერთებული შტატების მასშტაბით. ექსპერტთა გუნდი სრულად თავაზობს მშენებლობის პროცესში BIM-ის სრულყოფილ განვითარებას, ტრენინგებს და ინდივიდუალურად მორგებულ გადაწყვეტილებებს, რომლებიც თითოეული პროექტის უნიკალურ საჭიროებებს პასუხობს. აქვე აღსანიშნავი არის, რომ კომპანია უზრუნველყოფს სამუშაო პროცესის სრულ ოპტიმიზაციას, პროექტების შედეგების გასაუმჯობესებლად და რაც მთავარი არის, უმაღლესი ხარისხით და სიზუსტით შესასრულებლად. საქართველოს უნივერსიტეტის ხელოვნებისა და ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლის და BIM Unify-ს შორის გაფორმებული მემორანდუმი არქიტექტურის პროგრამის სტუდენტებისათვის დამატებით შესაძლებლობებს შექმნის სწავლის პროცესში მრავალფეროვანი პრაქტიკული სამუშაოების ჩატარებისათვის. საქართველოს უნივერსიტეტსა და საერთაშორისო კომპანია BIM Unify-ს შორის დაიდო ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი. ჩვენთვის ეს ძალიან სასიხარულო მომენტია, იმიტომ რომ კომპანია ერთადერთია საქართველოში, ეს არის საერთაშორისო კომპანია, რომელიც სულ ახლახანს დაფუძნდა. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ კომპანიასთან ურთიერთობით ძალიან ავამაღლებთ ჩვენი ახალგაზრდა სპეციალისტების და სტუდენტების უნარჩვევებს, პროფესიულ უნარჩვევებს და მათ კვალიფიკაციას. ჩვენგან იყო ინიციატივა საქართველოს უნივერსიტეტთან თანამშრომლობის, ვინაიდან და რადგანაც განათლებას ამ სფეროში ძალიან დიდი მომავალი უჭირავს და BIM პროცესები ეს არის გარდაუვალი მომავალი, რომელიც აუცილებლად მოხდება საქართველოში და შესაბამისად საუნივერსიტეტო სივრცე ამაში აქტუალურად უნდა იყოს ჩართული. ჩვენი კომპანია BIM Unify საკმაოდ დიდი ხანია რაც ფიგურირებს საერთაშორისო ბაზარზე. თვითონ BIM-ის შესახებაც გეტყვით ორ სიტყვით. ეს არის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს შენობის და მშენებლობის მთლიანი სასიცოცხლო ციკლის განმავლობაში და ეს მოიცავს, როდესაც არქიტექტორი იღებს ტექნიკურ დავალებას, მანდედან მოყოლებული იქამდე, სანამ შენობა არ შევა ექსპლუატაციაში. შესაბამისად, ეს რადგან არის ახალი პროფესია, ახალი კადრები შემოდის და ზოგადად სფერო ვითარდება, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სტუდენტებმა უნივერსიტეტში გაიარონ შესაბამისი კურსები, განათლება და ასე შემდეგ. უკვე კურსს გავლენთ სტუდენტებს, მივცემთ შესაძლებლობა, რომ გაიარონ სტაჟირება ჩვენს კომპანიაში და არა მარტო ჩვენს კომპანიაში, ვინაიდან და რადგანაც ჩვენ თანამშრომლობთ ბევრ კომპანიასთან, როგორც საქართველოში, ისე საზღვრებს გარეთ, ეს რა თქმა უნდა იქნება ჩვენი პრეროგატივაც, რომ პროცესები წარიმართოს ესე.